Cinețan partnerul bise criticat Taiwanul repinese. Bine, chiar și cele secutare ar să amtăură organizații istorice bise să cheb kit cheb sarpa sucos misnat slot canmarteba. Davidu supașulis garmovis bine. Tratăm găhta. Samocal cu idei setuș. Criticii simtăvari samizne Pekintan Sakartvelos strategiul cavșirebi. Meginar savizia am temit pirta pirtirși. Tina Khidasheli, istav dums tumtsa misi organizatsiis kavshiri Taiwantan David Usupashvilma daadastura. Lelos tsarvs dges khonda mtsdeloba sazogadoeba daertsmunebina. Titkos es tanamshomloba mkhlod ertkhil shedga, magram sajaro tsqaroebshi arsebuli informatsiis shekhsenebis shemdeg aghiara rom samokhalako ideasa da Taiwans shoris kavshiri upro khshiria. Taiwanidan miqebuli dafinansebis shemdeg Khidashelis mier Chinetis kritika ukve aghar ukvir sakhelisuflebo gunds da atsqadeben rom natelia tu radgas antierovnuli propagandis ukan. Tina Khidasheli organizației da finanțează scăroze, misnătulat. David Usupashvili mai este obra. Xazaradze Japaridis lelos tăvurma guitarom samokalako ideea Eurocavșirist tăvuri cu ne bidan da Americii șerte bulișteate bidan finanțeba. Tumtă acoi aghiara organizației cavșirit Taiwantan. Tavda pirvalat Usupashvili media sarts munebdarom Taiwantan. Tina Khidasheli organizației tânem şomloba. Xalad gasulit 3 octombrie gamar tuli eti conferențit şemoi pargla. Tumtă ramdeni metzamşi lelos tăvurma madgenel smoutziarom. Aseti kavshiris kidev erti pakti eghiarebina. Es ki mashin, rotsa shevakhsenet, soret Khidasheli's organizatsiis webgvertze gantavsebuli informatsia, romlis mikhedvit gasuli tslis bolos samokhalako ideis tsarmomadgenlebi Taiwanshi ert-ert ghonisiebas daestrnen. Me am organizatsias tan maqs jidro urtiertoba, sakmiani urtiertoba. Organizatsia tslebis ganmavlobashi იღებს დახმარებას შეერთებული შტატებიდან, ნორვეგიიდან, გერმანიიდან, პოლონეთიდან, დიდი ბრიტანეთიდან, შვეიცარიიდან, ტაივანიდან, ერთ-ერთ კონფერენციაზე ტაივანელი მონაწილეების გზავრობა დაფინანსდა. Ეს იყო გასულ ოქტომბერს, ძალიან საინტერესო კონფერენცია გამართა. გასულიც ის პოლს დეკემბრის ნიუსი იყო ტაივანში იყვნენ ამ ორგანიზაციის წარმომადგენლები. დიახ. Taiwanში იყვნენ, იაპონიაში იყვნენ, აბუდაბიში იყვნენ, ჩეხეთშია ძალიან სერიოზული. ხოლო ერთი შეხვედრით არ შემოიფარგლა, ანუ მათი ერთი კონფერენციით არ შემოიფარგლა მათი ურთიერთობა. Taiwanის ორგანიზაციასთან. Taiwanში ცხოვრობს, ესე იგი, ადამიანები ცხოვრობენ, რომლებიც ჩართული არიან სოფლიო პროცესებში. Ის გარემოება, რომ Tina Khidasheli's ორგანიზაცია ფინანსდება ტაივანიდან, სახელისუფლებო გუნდისთვის გასაგებს ხდის, თუ რატომ აკრიტიკებს თავდაცვის ყოფილი მინისტრი საქართველოსა და ჩინეთს შორის არსებულ თანამშრომლობას. Აქვე ხაზს უსვამენ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ისეთი ძლიერი ეკონომიკის მქონე ქვეყანასთან პარტნიორობა, როგორიც ჩინეთია. Რამდენად გულწრფელია ადამიანის ერთია, მაგრამ როდესაც შენ სახელმწიფოებრივ ინტერესებს აფასებ იმ თანხის ოდენობიდან გამომდინარე, რომელსაც ხელფასად გაძლევენ თუ დასაფინანსებლად გაძლევენ გარკვეულ პოლიტიკური პოზიციის გამოსახატად, რასაკვირველია, ეს არის პოლიტიკური კორუფცია. ჩვენი წყალებში ჭკვიანი აგენტურა უცხოეთის, რომელიც ფინანსდებიან უცხოეთიდან, რატომღაც ამბობს, რომ თურმე ჩვენ ჩინეთთან ურთიერთობები არ უნდა ქონდეს დალაგებული. რომელთან ურთიერთობაც საქართველოში ეკონომიკას გაზრდის ერთის მხრივ და მეორეს მხრივ იმ შუადერეფანში საქართველოს მთავარი ერთ-ერთი მთავარი როლის შესრულება პოლიტიკურ გარანტიებსაც გვიქმნის ჩვენ და პოლიტიკურ სტაბილურობასაც გვიქმნის და პოლიტიკური სტაბილურობა და მშვიდობა საქართველოში და ეკონომიკური განვითარება რა თქმა უნდა სამწუხაროდ არაწყობს რადიკალურ ოპოზიციას. მართველ პარტიაში ყურადღებას ამახვილებენ Tina Khidasheli's წარსულ საქმიანობაზეც და ამბობენ, რომ თავდაცვის ყოფილი მინისტრის ორგანიზაციის დაფინანსების წყარო და მისი რიტორიკა წინააღმდეგობაში მოდის ქვეყნის ინტერესებთან. მთავარი პრობლემა ის არის, რომ იმ ქვეყნის ყოფილი, მაგრამ მართალია, მაგრამ თავდაცვის მინისტრი, რომელიც ქვეყნისათვისაც არა მარტო საგარეო პოლიტიკის, პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის, სწორედ არაღიარების პოლიტიკა, არაღიარებული სახელმწიფოსაგან იღებს დაფინანსებას და ამ დაფინანსებით თქვათ ის ახორციელებს იმ დაგვარ თავდასხმას იმ ქვეყანაზე, რომელსაც სწორედ აი ამ არაღიარებულ ქვეყანასთან აქვს გასაგები, ასე ვთქვათ, პრეტენზიები. სასურველ ტელევიზიებთან საკმაოდ აქტიური Tina Khidasheli, რომელიც ჩინეთის საწინააღმდეგო განცხადებებით გამოირჩევა. უკვე რამდენიმე დღეა დუმს და არაკეთებს განმარტებას მისი ორგანიზაციის დაფინანსების წყაროსთან დაკავშირებით.